ციტადელად, რაც განიხილებოდა ქართველების მიერ, ციტადელად, ანუ ის, რის აღებასაც ქართველი არასოდეს არ უშვებდა. და ამას როგორ შეატყობ? კანტიკუნტად აქ რამდენიმე ციხე და მერე ეს არის შიდა ქართლი. შიდა ქართლში არის ყველაზე მეტი ციხე, კოტოლი და ასე შემდეგ. მანამდე მისვლა არის გართულებული. ზუსტად იმ პრინციპით რომ მიადგე, რომ მიხვიდე ა პუნქტიდან ბ პუნქტამდე და შუაში არის რაღაც პუნქტები, ხო, რომელიც შენს სვლას აფერხებს. შენ ბ პუნქტამდე ვერასოდეს ვერ მიხვალ, ან ვერ მიხვალ ისეთი ძალით, რომ შეძლო ამ ბ პუნქტის დაკავება. და ყველა ეს ციხეები, ეს გარე ციხეები, ხო? ისეთნაირად იყო, რომ შეუძლებელს ხდიდა ამ შიდა.